27 Cecilia, East August, Addison Downtown. Adrianitis, Matisse Agino River. It is Mate Only River. Και αυτή ήταν γαμμένη ρε ουπό αντιλία, εις αγωγούς από τα αγγλικά. Αμήνα, αμήνα νεκλατσούν. Είναι όλα το τελείτ. Με ουπό σοκάτα του Ισαούλου. Εστί αναβάζει. Μέρε ουπό του κονή ίντερεσε πέρα τσίχαμα, έρχε μαζί, αλλά του να πιάσουν και την καρζά, και σχεδίστε πέρα την πασχολή. Τσουένι θέμα τρες αρίς, ανάντελη θέμα, Χριστιανόβα, τα σουλής του πλάδου. Τύρκοζες σπαδέσκο θέμα, έτσι και χαβίτ. Αγρά, συναντήρεση εσάρις, ίδιανα δέτφανετζε κατά γιατσούλη, ο κόρτς έτφανετζε κατά γιατσούλη, αδαμιένης σουλίδα κόρτς. Ο κόρτς αδαμιένη αράρσεγος, σουλής γάρεσε, ადამიანის ხორცი არ არსებობს სულის გარეშე და არც სული არსებობს ადამიანის ხორცის გარეშე თუ არსებობს მაგრამ იმას სული ადამიანი არ ქვია ასევე შეუძლებელია ადამიანს სწამდეს ღმერთი და არ წამდეს სულის უდაბნოს სულის უდაბნოს სწამდეს და არ წამდეს ღმერთის აი ესეც შეუძლებელია რადგან ერთი და იგივეა, წამდეს ღმერთის და წამდეს სულის უდაბნოს. და რატო? მე არ დავიწყებ ეს ქრისტიანული ისტორიის მოყოლას, მე მინდა უბრალოდ ჩვენ ვიასრულოთ ქრისტიანობა. მაგალითისთვის დავსვათ ესეთი კითხვა. დავუშვათ, რომ არსებობს ჩვენ წამს, მაგრამ დავუშვათ, ასე ვიასრულოთ. და ამ ღმერთმა შექმნა ისეთი ადამიანი, როგორიც ვართ ჩვენ. ჩვენ მოგწვართ ჩვენი თავი, ვართ კარგები. ამავდროულად თითქოს და თითქოს ყველაფერი გვაქვს, მაგრამ გვაკლია ერთი რაღაც. გვაკლია მარაკის ამავდროულად ადამიანი არის ერთადერთი არსება, რომელმაც იცის, რომ ყველება და რომელმაც იცის, რომ კარგი იქნებოდა, რომ ყოფილიყო უკარგო. ანუ შეფასების უნარის მქონე არსება სამყაროში ერთადერთი ეს არის ადამიანი. ამას ნიშნავს, როდესაც ღმერთმა უთხრა ადამს, რომ ყოველივეს სახელი უწოდოს, ეს ნიშნავს, რომ ყველა ყოველივე მოვლენას თავისი სახელი დაარქვას, რადგან მხოლოდ ადამიანს შეუძლია გაარჩიოს თავისი თავი სხვა მის წინ მდებარე საგანი იქნება თუ არსება არსებისგან. როგორც ამბობენ, მაგალითად, არ შეუძლია კურდღელს, რომ არ იცის კურდღელმა რა არის კომპოსტო და რა არის კურდღელი. მაგრამ ადამიანმა ეს იცის. და ეს იქიდანაც ჩანს, რომ როდესაც ადამიანმა მიმოიხილა, ვერ ნახა თავისი მსგავსი. ესე წერია ბიბლიაში. ანუ აღქმის უნარი ვინ არის თვითონ და რა არის მის გარეთ. და ჩვენ როგორც თავიდან დავუშვით, არსებობს ღმერთი, რომელმაც შექმნა ესეთი ადამიანი. და ეს ადამიანი კვდება. აი ესეთი აღქმის უნარის მქონე, ესეთი მოაზროვნე, რომელსაც ძალიან კარგი იქნებოდა, რომ ჰქონოდა არადიული სიცოცხლე, და ეს ადამიანი კვდება. როგორ ფიქრობთ, რამდენად ჯანსაღია ასეთი ღმერთი, რომელიც ქმნის ადამიანს, სიყვარულის მქონეს, მოაზროვნე ადამიანს, რომელსაც შეუძლია და უნდა იყოს არადიულად, და ეს ადამიანი კვდება. და ამბობთ, რომ ეს შექმნა ღმერთი. რამდენად ჯანსაღი ღმერთია, აი თქვენ რომ იყოთ ღმერთი მისაბით ეს. თუ ღმერთი არსებობს, თუ ადამიანი ღმერთის ქმნილებაა, მაშინ აუცილებლად უნდა დავუშვათ, რომ ადამიანი მარადიულია. თუ ჩვენ არ დავუშვათ, რომ ადამიანი მარადიულია, მაშინ ღმერთი არის
Case level, the one delicate what service. Akhirnya dalam dunia itu mimjil. Wisat semeti sams. Mas, automatur adunda sams, so madam ia ni elu tidak. Kalau bukti ada barang, sih dua mari ops. Ami samos na, kalau ada sih. Magalit istuiz. Oğultuz ezelde adam yani sitostris gazalıyız. Anu sivgini damar çıkartız. Radga adam yaz, oğultuz uçur sivgini. Uralık maz harunda, rom arar sivginiz. Akiden kanun dinleri turbimce de arko pila muazzumlu adam yani min çarşı hebi yaptığımız. Kristen de turbimce. Ήρθουνε φιλόσοφος εδώ, ήρθε τον φιλόσοφο σε όλα νησιάους, φιλόσοφια νησιάους, συμπτυνής συμπαρούς. Ήρθουνε φιλόσοφος εδώ, ρομλεβίτς, έτζερδινε, καμόσαλος, έτζερδινε, κασαβέρς, του ράει ο συμπτυνή. Αμάδια κόλαζε καμούτσενηλοι, αδαμιάνεβοι, μάτσορις, αλλά κόλαζε καμούτσενηλοι αρίς. Σοκράτε, φιλόσοφος τα μαμάσα τσουτσόδευε, ας αρείς Χριστέντερη φιλόσοφος, ρομελί τσάμπογτα ρο. Μην τσίτκουις, ρο τσίτκυλι πορότευα, εις τκούς, τκούις. Ράδιγα, μαν άριτσις, άρις τσίτκυλι. Τα ρότσα τύτων, τσίτκυλι μην ουσάτζες, μαζί να νούτα, αι δάδιγα τρο, σεβισνο του ρα άρις τσίτκυλι. Մագրան ման շեիցնո սիտիլի ռարիս, մագրան ուչ ուղերպիտա։ Մանասանա մի սոցխալի իկո, անամդեր խոլոդի մաս ամբորդարով, ման արիցոն առարի սիտիլի։ Համաս այնտերես է այկո սիտիլի, մագրան արիցոն։ Դա Սկույան ադամիան ատրիտ են իմաս, հինց արիցոդա տա էցիտա։ Ակետան գամոնդինարը թու իմ ժելիտ, մեպիս մի էրի բրձենի էցելտա, մագրան վերիպով, թու ռայիկո սիկտեն, թա ռայիկո սիկտեն։ Ակետան գամոնդինարը թու Թումցա մատ մի աչինատ, որոմ մագալիթը պլատոնի ամբովս, թու գինդա կայիգո չեշմարիտի պիլոսոպոսի վինանիս, մոլի պիլոսոպոսի թատմիլա թկուատ ես է, ուտորադվիլի գասագեպի ոսի, սիպզինս մոգարուլի բրձենի, թու Մաշին իսարարի գունի էրի, առանդ իսարիս անպետնիս լողարվուլի ադամիանի, որ նսաց է շինի է սիպտիլիս։ Անու պիլոսոպոս էվիցքի թրիդներոս սիպտիլի շիշի առավիս ծորի։ Ադգան մատ ջերոգատ։ Հախաց Մագրան ես հավաց աշեն հինախի։ Ես հավացա, չու են հարույից, չու են ուբրալով պիլոսոպոսը բրիմ ժելով դնեն, ամքերնի ուրի մոգուդավով բիդյան գամոն դինար, դա արե իմքերնի ուրի ծով դինար գամոն դինար, իսինի գանիխի Այ ամաշի էր դիդի գանսխոյալ, ու դավակում։ Եխլա գադավիտ էր Քրիստիանովաս, մովիտ էր Քրիստեր։ Դա Քրիստեր ամբուծ բերդավիր։ Ձեկացիս աս, թավիստավիսն է ամբուծ, ձեկացիս աս, ոտսա ամբուծ, աշին ուչ
ჩავსვა თამაში სიტყვა ხსნელი, მესია, ზეკაცისა, ანუ ზეკაცისა, რომელიც მოვიდა ხსნელი. ზეკაცისას მოკლავენ და ეს მესამე დღეს აღსდება. მან იცის და ფილოსოფიასა და ქრისტიანობას შორის განსხვავება არის იმაში, რომ ჩვენ მივზევთ იმას, ვინც იცის რა ხდება. და ფილოსოფოსები მიზევენ იმას, ვინც ეძებს, მაგრამ არ იცის. ქრისტიანობა, რა არის ქრისტიანობა? ქრისტიანობა იყოფა ორად. ამას ესე ამბობს ერთი დიდი წმინდა მამა, სიმეონ ღვთისმეტყველი. არსებობს წმენაურგვარ წამდეს ქრისტესი და წამდეს ქრისტე. წამდეს ქრისტე ნიშნავს, რომ წამს ქრისტეს არსებობს, რომ ქრისტე არსებობს. და წამდეს ქრისტეს ნიშნავს, რომ წამს იმის, რაც მან თქვა. მოციქულებისთვის მაშინაც იყო წმენა საჭირო, მიუხედავად იმისა ხედავდა ქრისტეს, მაგრამ მაშინ იყო ერთი წმენა საჭირო, ერთის: წამდეს ქრისტესი, რომ ქრისტეს ხედავდა. ჩვენს დროს ორივეა საჭირო: წამდეს ქრისტეს არსებობის და წამდეს ის, რაც ქრისტემ თქვა. გამიხილოთ პირველი, რას ნიშნავს წამდეს ქრისტე. არც ერთ საუკუნეში, არც ერთ წინამძღოლს, არც ერთ რელიგიის მეთაურს არ დაუსვამს კითხვა: თქვენ ვინ გონივართ მე? არც ერთ მეთაურზე, არც ერთ წინამძღვარზე, არც ერთ რელიგიის დამაარსებელზე არ ყოფილა ამდენი კითხვა: ვინ არის ის? რამდენიც ეს იყო ქრისტეს მიმართებაში. აქედან გამომდინარე, მოციქულებსაც ჰქონდათ ეს კითხვა. გახსოვთ ალბათ სახარებიდან, როდესაც ქრისტე სხვა დაამშვიდა, აღელვებული სხვა შერისხაო და დაამშვიდაო. შერისხა სხვა სხვა და დაამშვიდა, დააწყდა სხვა დაწყდა, ტალღა გაჩნდა და მოციქულებიც ამბობენ: ვინ არის ეს? მოციქულები, რომელიც მისდევენ ქრისტეს, ისინიც კი ამბობენ: ვინ არის ეს? ქრისტეს წინაშე იდგა ესეთი ორი მოვალეობა, თუ შეიძლება ესე იყოს. ქრისტეს უნდა დაემტკიცებინა კაცობრიობისთვის, პირველ რიგში მოციქულებისთვის, რომ ის არის ჭეშმარიტი ადამიანი. და ზოგიერთმა იმდენად ადამიანი ნახა მაღაში, არ ერწმუნა, რომ ის იყო ღმერთი. ამავდროულად ქრისტეს უნდა დაემტკიცებინა ამათვის, რომ ის არის ჭეშმარიტი ღმერთი. აი ამ ორის მტკიცება არის ქრისტიანობა. როცა ადამიანს სწამს, რომ ქრისტე არის ჭეშმარიტად ადამიანი, ანუ ჭეშმარიტი ადამიანი ბუნებით, და ქრისტე, როცა მას სწამს, რომ ქრისტე არის ჭეშმარიტი ღმერთი, ღმერთი, რომელმაც შექმნა ჩვენ. რადგან, როგორც თავში თქვით, თუ ღმერთი არსებობს, მაშინ შეუძლებელია ღმერთმა შექმნას ესეთი არსება და მასთან დაკარგოს კავშირი. იცით, თქვენ ყველა მეცნიერი, თითქმის ყველა, რომელიც დიდი მეცნიერია, აღიარებს ღმერთს. თითქმის ყველა ფილოსოფოსი, დეკარტი, კანტი, ყველა აღიარებს ღმერთს. უმიცეს რა თქმა უნდა, და ისე შემდეგ. და
ესენი აღიარებენ ღმერთს, მაგრამ მათ არ არ ღმერთთან კავშირი და აქედან გამომდინარე ღმერთი მიაჩნიათ ადამიანისგან გამყინებულ რაღაც მიღმიერ არსება, რომელსაც არ არ კავშირი ადამიანებთან. ქრისტიანობა ესე არ თვლის. ქრისტიანობა არის რელიგია, რომელსაც არს პირდაპირი კავშირი პირდაპირ ღმერთთან. და ამ კავშირისთვის ქრისტიანობა ამბობს, რომ აუცილებელია ადამიანი ამაყდეს თავისი ბუნებიდან, თავისი მდგომარეობიდან და ღმერთი ჩამოვიდეს თავისი ბუნებიდან. და ამ ჩამოსვლის, ღმერთის ჩამოსვლის და ადამიანის ამაღლების შეხვედრის ადგილი არის სინას მთა, სადაც მოსე და ღმერთი ხვდება ერთმანეთს. მოსე ადის მთაზე, ღმერთი ჩამოდის მთამდე, თუ შეიძლება ესე ითქვას. ღმერთის ჩამოსვლას ჩვენ მეძახით, რომ ღმერთი თავის მოქმედებებით უცხადებს ადამიანს თავის თავს, რადგან ბუნებაში ღმერთი მიუწოდებია. და ღმერთის მოქმედებები არის ღვთის ბუნებიდან ჩამოსვლა, თუ შეიძლება ასე გამარტოთ. და აი ღვთის ბუნებიდან გადმოსვლა, გადმოღუნაცა და გარდამოხდა ქვეყანით, რომ ვამბობთ ქრისტეზე, ნიშნავს, რომ აი ეს სრული ღმერთი განკაცდა იესო ქრისტე, რომელსაც მერე დაერქვა ეს იესო ქრისტე, რა თქმა უნდა, ზევთისა განკაცდა უწინარეს ყოველთა საუკუნეთა არსებული და აი ეს განკაცებული ღმერთი ელაბარაკა ადამიანებს. და ელაბარაკა რაზე? უმთავრეს საკითხზე. ეს უმთავრესი საკითხი არის სულის უკვდავება. და ეს სულის უკვდავება ვინმეს მეშვეობით კი არ გვაჩვენა, არამედ თვითონ მოკვდა, თვითონვე აღსდგა. აი ამის რწმენა არის ქრისტე, რომ წამდეს ქრისტე, როცა ჩვენ წამს, აი ესეთი ქრისტე წამდეს ქრისტეს, ნიშნავს, რომ წამდეს, რომ ზუსტად რაც მან თქვა, ის არის მაცხონებელი, ანუ გადამრჩე. ვისაც ჩემი სიტყვების ჯერა, ის არ მოკდება, ამბობს უკან. და თუ ჩვენ დავსვამთ კითხვას, როდის გახდნენ მოციქულები ქრისტიანები? ალბათ ვიტყვით, როცა გავყვნენ, მაგრამ არა, მე მგონია ეგ იყო დასაწყისი. მოციქულები ქრისტიანები ჩემი აზრით გახდნენ მხოლოდ და მხოლოდ აღდგომის შემდეგ, ნაცხოვრის აღდგომის შემდეგ. რატომ? იმიტომ, რომ მხოლოდ და მხოლოდ მაცხოვრის აღდგომის შემდეგ მოციქულები ხედავენ, რომ ქრისტე მართლა მეტი. და აღდგომის შემდეგაც ზოგიერთი ორჭოპობს, ანუ შეორგულდა წერია, დაეჭვდა წერია, როცა მაცხოვარი ამახვდა. და როგორც მამები გამარტავენ, დაეჭვება ნიშნავს იმას, რომ მათზე არ იყო ჯერ სული წმინდა გადმოსული, მათი გონება არ იყო ჯერ სრულად განათლებული, მათში არ იყო ჯერ სული წმინდა დამკვიდრებული. და აქედან გამომდინარე, ისინი ჯერ კიდევ ბოლომდე მაინც ვეხედავენ თუ რა მოხდა. აქედან თუ მიმჯერებთ ჩვენც ქრისტიანებმა, რომ გავიმოთ ქრისტე, აუცილებლად უნდა დავიწყოთ აღდგომით. აი მაგალითად, როცა აიკითხოთ სახარებით და გაჩერდეთ ჯვარცმასთან, ოთხივე სახარება წავიკითხოთ და გავჩერდეთ ჯვარცმასთან, სრულიად გუნდოვანი იქნება ქრისტიანობა. ჩვენი რელიგია ჯვარცმით რომ თავდებოდეს, ვერაფერს ვერ გავიგებთ. რა უნდოდა ამ კაცს? და იყო კაცი, თუ ვინ იყო ეს? რა უნდოდა? მართალი იყვნენ ისინი, ვინც ამბობდნენ სხვებს სიცოცხლე მიჩადა თვითონ კვდება. სინამდვილეში მართალი იყვნენ, მართლები იყვნენ. როგორი გაუგებარია, იცით? ლაზარე ოთხი დღის მკვდარი აღადგინა და შენ მოკვდე. როცა ადამიანს ესე უყვარს სიცოცხლე, აი სრულიად გაუგებარი ხდება, სრულიად გაუგებარი ხდება ქრისტიანობა, თუ ჩვენ ქრისტიანობა ჯვარცმით დავასრულებთ.
ამიტომაც არის წერია, რომ ვერ ხედავდა, რა ხდებოდა, დაბრეულები ზოგი იმალებოდა ოთახში, ზოგი გზად მიდიოდა იმასწრებოდა რა მოხდაო, ზოგი საფლავს, სარიან საფლავს დაასტრიალებდა და ტიროდა და ენძებდა. და ეს გაურკვევლობა განათდა მხოლოდ და მხოლოდ აღდგომა. როცა დაინახეს მოციქულებმა აღდგომილი მაცხოვარი და როცა მაცხოვარმა განუცხადა თავისი თავი, აი ამის შემდეგ იწყება ქრისტიანობა. ამის შემდეგ იხსნება ზეცა. დამავდროულად, რომ ქრისტიანობა ჭეშმარიტება არის, ამას ამტკიცებს მოციქულების მეტყველება თვითონ. აი მაგალითისთვის, მოციქულებს რომ დომებოდათ სამყაროსთვის დაემტკიცებინათ ის რომ ქრისტე მართლა აღდგა და მართლა ის ქრისტე იყო და ეს თვითონ რომ მოეფიქრებინათ, რას იტყოდნენ, იცი? მოციქულები იტყოდნენ რომ აი როგორიც იყო ზუსტად ისეთი აღდგა. ხო ესე უნდა თქვა რომ ის ადამიანი აღდგაო, რო თქვა, აი იგივე მოვიდა. ჩემი შვილიო, იტყვი, აი ზუსტად ჩემი შვილი როგორიც იყო ამაჩივი. აი ზუსტად მოციქულები იმას არ ამბობენ, ვერ იცის. ვისაც სხვისთვის დამტკიცება უნდა, რომ ის მართლა ის არის, ის მართლა აღსდგა, ის იყო და ზუსტად ის არის. მაგრამ ისინი კი არ იგონებენ, არამედ ფაქტს აღწერენ. მოციქულები უბრალოდ აღწერენ იმას, რაც ხდება. თუნდაც რომ არ ესმოდეს რა მოხდა. იმდენად დიდია ეს მოვლენა, რომ ისინი წერენ, რომ ყველამ იცოდა, რომ ქრისტე იყო, მაგრამ ვერავი ვერ გაბედაო თქმა შემინხარა. აი თუ იცი, რომ ქრისტე ამაში რატო უნდა უთხრა შემინხარა? ხო? აი როგორი დამაეჭვებელი საუბარია რა, ერთი შეხედი თუ იტყვი, რომ შეხედა, თითქოსა უნდა დაეჭვდე. შენ ვინხარ, იკითხე, კითხვა გინდა დასვა. ვინხარ? დამაბრულად ამბობ, ყველამ იცოდაო, რომ ქრისტე იყო. მაგრამ ისინი ზუსტად ამბობენ იმას, რაც დაინახეს და რამდენად შეცლეს, იმდენად გამოხატეს. აი როგორც მაგალითად, როდესაც მაცხოვრობა ფერი იცვალა, ერთმა თქვა, ზესხებით გავწმინდაო. მაგისთვის ბრწყინვალება წარმოადგენდა მზე, მეორემ თქვა, თოვლივი სპეტაკი იყო. რამდენი ადამიანი იყო, იმდენი სხვადასხვა ის სამი იყო და სამი შედარება. მესამემ თქვა, ყოველივე მათეთრებელზე თეთრი იყო. ნახეთ, სამი სხვადასხვა სიტყვა. და სამივე თითქოს ერთს ხედავს, მაგრამ გამოხატავს ხონაირად. რატო? იმიტომ რომ ჩვენ იქაურ მოვლენებს ახლაც ვერ ვნახავთ. აქედან გამომდინარე, თუ ვიმჯერებ, ქრისტიანი არის ის, ვისაც ქრისტეს ისწავლს და ქრისტეს სწავლს. ანუ ქრისტეს სწავლს და ქრისტეს ისწავლს. და ქრისტიანი არის ის, რომლისთვისაც ორივე სამყაროი გახსნილი. გახსნილია ორივე ხედვა, მიწიერი და ზეციერი. ქრისტიანი არის ის, რომელიც დგას ზღვარზე, სიცოცხლის ზღვარზე, და რომ იცის მან, რომ ეს ქვეყანა არის ყოველდღიური მოსამზადებელი. შეიძლება დაისვას კითხვა, რატომ იყო, რომ როდესაც ბრმები განკურნა, მაცხოვარი ეუბნება არავის არ უთხრა. რატომ უნდოდეს მაცხოვარს, რატომ უნდა უნდოდეს მაცხოვარს, რომ დამალოს აი ესეთი სასწაული, ბრმას თვალი აუხილა და მაცხოვარი მალავს, ეუბნება არ თვლატო. და როდესაც დედაკაცი განკურნა, რომელი ჩუმად შეეყო, ამას განაცხადები იღებს. აბგარ დედაკაცი რწმენით შეეყო. როდესაც ხედავთ, რომ ლაზარე მოკვდა, დაუშვა მან, რომ ლაზარე მომკარიყო და შემდეგ დების ტირილის გამო აღადგინა, როცა მას შეეძლო, რომ ლაზარე არ მომკარიყო. და აქ უნდა დავსვათ კითხვა, რატომ არ გააკეთა ჩვენთან მოსულმა, განკაცებულმა ღმერთმა ისე, რომ ჩვენ არ მომკარიყო? რატომ მაინც კვდებით? თუ ამ სიკვდილში არ არის საიდუმლო, მაშინ რატომ კვდებით? და თუ კვდებით, მაშინ რა საიდუმლოა ამ სიკვდილში? ერთ
ბრძენს უთხოვს. ახლა უკვე თქვენს ჩაერთეთ ასურებაში. ადამიანი რომ არ ყვდებოდესო, ღმერთი მოკვდებოდა. როგორ ფიქრობთ, რას ნიშნავს? ან რას დაუმატებდით, ან როგორ განმარტავდით? ეს თქვენ გაგინათ სახით ვიტყოდ. Sobius gas aramis. Და დაუნდობთ ისე რომ ვეცი. ღვთის არსებობა დაკარგავდა ადამიანი რომ ყვდებოდეს. ადამიანი რომ არ ყვდებოდეს, მერტი მოკვდებოდა. აი ვიცი. ну ეს არის ჭეშმარიტი ნათქვამ ეს წმინდანის ნათქვამი კი არ არის ეს ძეს უთქვამს მაგრამ შეიძლება ამ სიტყვას რაღაცა დავუმატო მაინც აზროვნებისთვის საგანი კაი საგანია ისე შეიძლება ერთნაირად დავამდება თუ ადამიანი თუ არ ხდება მისთვის სასწოებას არ არსებობს იმისა რომ ღმერთია მე თუ გუდავიყო ან მე თუ ყოველთვის ცოცხლობ ესე იგი ჩემთვის მარადიული სწორება არის ესე იგი ესე იგი მე ღმერთი ამ შეხედვაში შეიძლება იყოს ამ ჩემიაზე არის შეიძლება არ ასე გამბათ კიდე ადამიანის ღმერთისგან დაცინებას აშორებას მარადიული უფალია მხოლოდ. ქრისტიანობა იცით რა არის? ქრისტიანობა რა არის, იცით? აბა რა არის ქრისტიანობა? როდესაც მაცხოვარი მიდიოდა ასისტავის მონის განსაკურნავად გზაში შევთა ასისტავი, ნუ მეგობრები გაგზავნაო ესეთი სიტყვით არ შეწუხდეთ, მუ შეწუხდებით ბრძანეთო სიტყვითო და ჩემი მონა განიკურნებაო, რადგან თქვენ ეს შეგიძლიათ ეს იქიდან ვიციე რომ მეცო უფალი ვარ, ანუ მეცო ხელმწიფების ქვეშა მყოფი კაცი ვარ ჩემს მონას ვეთქვიო წადიო ის მიდისო, მოდიო მოდისო და თქვენ ძო ღმერთი ხართო, ანუ ეს სიყვარწერია, მაგრამ თქვენ ძო ბრძანეთო და განიკურნებაო ჩემი მონაო ანუ ასისტამმა დაინახა რომ მაცხოვარს შორიდან შეუძლია მკურნალობა ანუ გამკურნო შორიდან, აუცილებელი არ არის შეეხოს რადგან შორიდან მხოლოდ ღმერთი შეხებას მაინც აქვს რაღაც ძალა და მაინც ადამიანი ფიქრობს რომ ადამიანი უნდა განკურნო, მაგრამ ის შორიდან იყოდა რომ განიკურნება ეს უკვე მტკიცებულება არა მარტია, ანუ მართან ახლოს და აცხოვარი ამბობს რომ მთელ ისრაელში არ მიინახავსო ესეთი რწმენაო მე მემებადება კითხვა, აი რა შუაშია რწმენა კიდევ გისურვებს კითხოს მე მომედი კითხვები დაგისვათ თქვენ კი ადამიანისთვის კითხვა უნდა დაგისვათ კითხვა აი რა შუაშია? ალბათ არ უნახავს და ისე წამს. მაგრამ ქრისტიანი ნახი ქონდა მაგას. ეს სიტყვა რომ თქვა უკვე რომ თქვენ შეგიძლიათ, ესე იგი მას უკვე შეეროდა რომ ის იყო ღმერთი ქრისტიანი. ეს სიტყვა რომ უთხრა მას. ან მას ხელ არწმენა ქონდა რომ ხო, მაგრამ არ მინახი ესეთი წმენა, მაშინ რომ რაღაცა ნახა რაც მან მის სიტყვებში, მან თქვა ხო რაღაცა, რა თქვა? ესეთი რომ მასში წმენა ჩანდა, ხო? შეგიძლიათ რომ არ ნახავთ და ისე განკურნოთ. ხო, ისე განკურნოთ. ისე განკურნოთ. ესე იგი, ახლა დასკვნა რა შეიძლება გავაკეთოთ? რა ყოფილა წმენა? წმენას ეძიცა. ოხილა სორი, სორი. აზრო. ესე დამი ხო სწორად აზროს. აი, ჭეშმარიტ არ მინახია ისრაელში ესეთი წმენა ნიშნავს, არ მინახია ისრაელში ესეთი აზროვნება, ესეთი სწორი აზროვნება. ადამიანი რომელიც სწორად აზროვნებს, ვინ არის ქრისტე, ვინ არის მეტი, რა არის ეს ყველაფერი? ესე იგი მორწმუნე ვინ არის? ქრისტიანი. ასაბად მოასწორო ჩანს, ასაბად მოასწორო. ეხა ისე დავუბრუნე ჩვენს კითხვას. თუ
ადამიანი არ მოკვდებოდა, მაშინ ღმერთი მოკვდებოდა. ნუ ღმერთი არ მოკვდება, რა თქმა უნდა, მაგრამ მოკვდებოდა ადამიანისთვის, ხო? აქ უნდა მიმჯეროთ ჩვენ ესე, რომ სიკვდილი არსებობს ორგვარი. რადგან ორგვარია ორი, როგორ ვთქვათ, ორი რამისგან შედგება ადამიანისთვის, ეს ნუ ესე, სულისგან და ხორცისგან. სული რომელიც არის სრულიად არაამქვეყნიური, ანუ ღმერთმა რო შთაბერა ადამიანს სული, ეს აღნიშნავს იმას, რომ ღმერთმა თავისი შური სული შთაბერა ადამიანს. არა. თავისი სული რო შთაბერა ღმერთს ადამიანისთვის, მაშინ ადამიანი ღმერთი იქნებოდა, ეს ადამიანი არ იქნებოდა. ადამიანი შეუქმნელი არსება იქნებოდა და ასე შემდეგ. და ამავდროულად ადამიანს ეწოდინებოდა, რომ ის ღმერთია. ღმერთისთვის არ არის შესახსენებელი, რომ ის ღმერთია. როგორც ჩემთვის არ არის შესახსენებელი, რომ მე ადამიანი ვარ და ცხოველი არ ვარ. ეს ვიცი. აი ესევე, მაგრამ ეს შთაბერა ნიშნავს, რომ არაამქვეყნიური შთაბერა, არა შექმნილი. ჩვენი სული არის საწყისის მქონე, მაგრამ დაუსრულებელი. დაუსრულებელი არა ბუნებით, არამედ მადლით. ბუნებით და მადლით შორის განსხვავება არის ის, რომ ბუნებით ნიშნავს, რომ ესეთი იყო ყოველთვის და მადლით ნიშნავს, მიმადლებულია, ანუ მოცემულობით. საჩუქარია, ესე ვთქვათ, მადლი არის საჩუქარი, ძველი, ნიჭი. და მიმადლებულია მარადიული სიცოცხლე, მაგრამ დასაწყისი არა. სულს. მაგრამ სულიც კვდება. თუმცა სულის სიკვდილი სხვა არის და ხორცის სიკვდილი სხვა. ხორცი მაშინ კვდება, როცა ამ ყოველივე ხორცი ერთად კავშირს დაკარგავს, ხო? როცა ვერ ჩანს ვერაფერს, ვერ ურთიერთობს ხორცი ერთად და კვდება, ხო? ესე. იგივენაირად, სული მაშინ კვდება, როცა კავშირს კარგავს სულთან, ანუ ღმერთთან. მაგრამ ხორცის სიკვდილი შეიძლება ჩვენ ვთქვათ, რომ გაქრობად დავარქვათ, რომ რადგან ის იხრწნება და ქრება. მაგრამ სული სიკვდილი ესე არ არის. სული არ ქრება. სული მარადიულად ცოცხლობს, მაგრამ სული, რომელიც არ არის ღმერთთან, ის უკვე ღმერთია. როდესაც ღმერთმა უთხრა ადამს ამ ხის ნაყოფიდან შეჭამ და მოკვდებიო, ადამმა შეჭამა და არ მომტანა ხორციელად, ხო ვიცით ჩვენ, რომ ცხრა რაღაცა წელი ცხოვრობდა, ვისაც ბიბლიის წამს ესე წერია. არ მომტა. მაშინ რატო უთხრა მოკვდებიო? და ზოგიერთისთვის ეს გაუგებარი იყო და როგორ თარგმნია, ისეთ მოკვდავი გახდებიო, თუმცა მოკვდავი გახდები არ წერია, მოკვდებიო წერია. ანუ კავშირს დაკარგავ ღმერთთან. სული მოკვდა იმავ წუთას, როცა მან კავშირი დაკარგა. როგორ დაგარგა კავშირი? ღმერთმა უთხრა, ნუ შეეხები, თორე მოკვდები. და ის შეეხო, ანუ ეს ნუ შეეხები განაგდო, ხო? ანუ როცა ჩვენგან ღვთის სიტყვას განვამდეთ, რაც ღმერთმა გვითხრა, როცა ჩვენ ვიშორებთ იმას, რაცაც ღმერთი გვეუბნება, ჩვენი სული კვდება. მაშინ შორდება სულს, აი ის ნათელი, რომელი ნათელიც შემოა ღვთის სიტყვას. რადგან ღვთის სიტყვა რო არ მოსულიყო და რო არ გაენათებინა ჩვენში სიტყვით, ჩვენ სული წმინდას ვერ მივიღებით. ჩვენზე არ გადმოვიდოდა სული წმინდა ღმერთი. აქედან გამომდინარე სიკვდილი ორგვარია. ხორციელი სიკვდილი და სულიერი სიკვდილი. სულიერი სიკვდილი არ არის გაქრობა, მაგრამ მაგას გაქრობა ჯობს. და სულიერი სიცოცხლე არის ღმერთთან ყოფნა. რადგან როგორც ხორციელი სიცოცხლე არის ხორციელთან ყოფნა და ამით ტკბობა, ჩვენ ხორციელი სიცოცხლე რო გვაქვს, ყველანაირად ხორციელად ტკბები და ხორციელი სიკეთეები გვაქვს. და ვცდილობთ, რომ აი ამ ხორციელად კომფორტით და დანარჩენი სხვა რაღაცებით დავტკბეთ, ხო, ხორციელად მაქსიმალურად. როცა ვცდილობთ ადამიანი ხორციელად. აი ესევე სულიერება სულში
მაქსიმალურად აქვს ადამიანს ღმერთთან ურთიერთობა. და იმდენად აქვს ღმერთთან ურთიერთობა, რომ ხორცი არ იწყება. ამიტომ წერია, რომ როდესაც ადამიანი შეჭამს აბძალული ხის ნაყოლს, შორდება საღმრთო უგონობა. ანუ ჩვენ დავწერთ საღმრთო გონიერებას, ხო? რადგან შორდება საღმრთო უგონობა. ანუ ღმერთთან ისეთი მყოფება, რომელიც ღმერთის გარეშე უგონობა იყო. ანუ ღმერთ იმდენად ხედავდა ზეცას, რომ მიწისთვის ის უგონო იყო. შეიძლება ესე იყოს. ამიტომ მისი ხედვა იყო სულიერი და ამიტომ ის არ აკვირდებოდა შიშველი იყო თუ არა. და თუ ამ ყველაფერს გავითვალისწინებთ, მაშინ ადვილი გასაგები იქნება. და ამ სიტყვამ ჩავამატეთ. თუ ადამიანი, თუ დაცემული ადამიანი იქნებოდა უკვდავი ხორციელა, მაშინ მისთვის ღმერთი მოხდებოდა. მას ღმერთი არასოდეს დადაჯილდებოდა. ამას ნიშნავს, რომ თუ ადამიანი იქნება უკვდავი, მაშინ ღმერთი მოხდებოდა. ანუ მისთვის ღმერთი მოხდებოდა. რადგან ცოდვილი ადამიანისთვის, ხორციელი ადამიანისთვის ღმერთის გამოჩენა არის ტანჯო. საშიშროება, საშიში. და ეს ჩანს ბიბლიაში. როდესაც ადამიანმა გაიგო ღვთისმა დაიმალა. ნახეთ, დაიმალა რა საშიშს, რაც მემარიგო ჩვენ. რისის გვეშინია, რაც არ გვინდა, რისი ნახვაც არ გვინდა. აი მეზობელსო დაინახავ, რომ ის ნახვა არ გინდა, შეიმალებს სახში, ხო შეხვა არ გინდა, არ გინდა, თავს აღარ იგებს. რატო? იმიტომ არ გინდა მაგის ნახვა. აი ესე იქნებოდა ღმერთის გამოჩენა. და ახედა გამომდინარე, თუ იმჟელებ ადამიანი, რომელიც ურწმუნოდ მარადიულად იქნებოდა, ხორციელად დაცემული ადამიანი თუ მარადიულად იქნებოდა, მისთვის ღმერთი მოხდებოდა. მას ღმერთი არასოდეს არ დაჭერდა. და ეს იმას ნიშნავს, რომ ის გახდებოდა სრულიად ცხოველი. და სულზე საუბარი ზედმეტი. და ახედა შეიძლება დავასხმეთო სიკვდილი, ეს არის ბედნიერება. სულიერი ადამიანისთვის. ვიღაცისთვის სიკვდილი არის მოპოვება და ვიღაცისთვის სიკვდილი არის ყველაფრის დაკარგვა. ადამიანი, რომელიც ამ ქვეყნიურად იუნჯებს ყველაფერს, ადამიანი, რომელიც ამ ქვეყნიურად იზრდება, ადამიანი, რომელიც ამ ქვეყნიურ დისერტაციებს იცავს, ადამიანი, რომელიც ამ ქვეყნიური პროფესორი ხდება და ამ ყველაფრის გამოყენება უნდა ამ ქვეყნიურად, მისთვის სიკვდილი არის ყველაფრის დანაკარგი. ანუ ყველაფრის კარგავს. და ადამიანი, რომელიც იუნჯებს და ამ ქვეყნიურად იზრდება სულიერად, იმას ერთი სულია როდის მოიპოვებს ამ ყველაფერს. როგორც პავლე მოციქული. პავლე მოციქული ამბობს: ვიცი მომელის გვირგვი და ვოხრავ ამ ჩემს კარავში, კარავს ეძახის ამ ხორცს. მე მსურს, რომ გავიდე და დამკვიდრდე ღმერთთან, მაგრამ თქვენთვის უმჯობესია, რომ დავრჩე ხორცში, ამიტომ რჩები. ამბობს პავლე მოციქული. და ამას ამბობს მოციქული, რომელიც ხედავს ორივე სამყაროს, რომელიც ხედავს ღმერთს. როდესაც პავლე მოციქული ამბობს: ვისაც არ უყვარს იესო ქრისტე, შეჩვენებული იყოს უკუნისამდეო. წერილში წერია ესე და მერე არის მინაწერი: მარანათა. მარანათა გაუგებარია ბერძნული სიტყვარავი და ყველას გადააქ ისე. ყოფილა ასურული სიტყვა და ნიშნავს უფალი მოვიდა. ანუ გუმხურვალი იყო, უფალი გამოიცხადა. ან მეტყოდა: მუწყევი, ვისაც მე არ უყვარ. ანუ ადამიანი, რომელიც ამბობს უფალი მოვიდა, რომელიც ხედავს უფალს, ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ მესამე ცამდე
აფტაცებული და არ იცის ეს ხორციით იყო აფტაცებული თუ უხორცოდ, სულით თუ ხორცით. მაგრამ ესმა ისეთი სიტყვები რომელიც არავის არ გაუგონია. ნახა ისეთი რამე რომელიც თვალს არ უნახავს და გულს არ მოსვლია, ადამიანს არ გაუფიქრები არასოდეს. აი ესეთი ადამიანისთვის სიკვდილი უკვე არ არსებობს. მისთვის სიკვდილი არის უბრალოდ ამ ცხოვრებიდან გადასვლა სადღაც. და სადღაც კი არა ხმერთ. და აქედან გამომდინარე ქრისტიანისთვის ფაქტიურად ჭეშმარიტი ქრისტიანი არის ის, ვისთვის სიკვდილი არ არსებობს. ვისაც არ სწამს აღდგომის, ის ქრისტიანი არ არის.